ბოლნისის გამგეობის საქმეთა დარბაზში ასოციაცია ქალი და ბიზნესი და ბიზნესის განვითარების ცენტრი კავკასია პროექტის ძლიერი ქალების სოფლად ფარგლებში სამუშაო შეხვედრა გამართა ადგილობრივ სოფლად მცხოვრებ მოსახლეობასთან სახელწოდებით გენდერული თანასწორობა და ქალთა ჩართულობის გაზრდა აგრობიზნესში, სადაც დამცრე საზოგადოებას მიეწოდა ინფორმაცია ახალი შესაძლებლობების შესახებ აგროსექტორში. გააცნეს გენდერული თანასწორობის სახელმწიფო პოლიტიკა. ექსპერტმა ისაუბრა ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების მნიშვნელობაზე. ძირითადად მე მივაწოდე ინფორმაცია ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე ქვეყნის შესაძლებლობებთან დაკავშირებით და ეგრეთ წოდებული BCFTI პროგრამა, რომელიც ამ დიდი ასოცირების ხელშეკრულების ძირითადი ნაწილი, ანუ ევროპას აღრვადაყოფის ფუნქციონალური ვაჭრობის შესახებ შეთანხმებაზეა საუბარი, თუ რა შესაძლებლობებს აძლევს აღნიშნული შეთანხმება ქვეყანას და კერძოდ სოფლის მეურნეობის კუთხით დასაქმებულ ფერმერებს. აი ჩვენი საბოლოო შედეგი იქნება სწორედ აი ამ ფერმერული კლუბების ჩამოყალიბება, რომელიც შესაძლებლობას მისცემ, რომ პროექტის დასრულების მიუხედავად გააგრძელოს ადგილობრივმა მოსახლეობა თვითონ დამოუკიდებლად აქტიური მონაწილეობა, მიაწვდინოს თავისი ხმა შესაბამის სახელმწიფო სტრუქტურებს, საერთაშორისო დონორებს, რათა მოიპოვონ დაფინანსება და შესაბამისად მოიძიონ ის რესურსები, რომელიც მათ ჭირდებათ. პროექტის ფარგლებში ბოლნისში პირველი საინფორმაციო შეხვედრა სოფელ დისლოლში აპრილის თვეში ჩატარდა, სადაც მოხდა ქალთა საჭიროებებისა და პრობლემების იდენტიფიცირება. საზოგადოებას გააცნეს პროექტი ძლიერი ქალების სოფლად, რომლის მიზანია ქალთა ლიდერობის ხელშეწყობა სოფლის მეურნეობის მდგრადი განვითარებისა და ეკონომიკური ზრდისთვის ცნობიერების ამაღლების კამპანიის მეშვეობით. დღევანდელ დღეს კი მოხდა პრაქტიკული რჩევების მიცემა დამსწრე საზოგადოებისთვის სოფლის მეურნეობაში, კაცისა და ქალისათვის სამუშაოს თანასწორუფლებიანი ნაწილების სარგებლობისა და თვითორგანიზების კულტურის ამაღლების მნიშვნელობაზე. შეხვედრა ინტერაქტიული იყო და მომხსენებლებმა და მსმენელებმა ერთმანეთს საკუთარი გამოცდილება შეხედულებები გაუზიარეს. თუ გვინდა რომ ქვეყანა გაძლიერდეს, უნდა გავაძლიეროთ სოფელი. სოფელი რომ გაძლიერდეს, ხელი ხელჩაკიდებულმა უნდა ვიშრომოთ ყველამ ერთად. ყოველ შემთხვევაში, რასაც ეს პროექტები ითვალისწინებს, შევქმნათ პატარ-პატარა კოოპერატივები, რომ მოვაძლიეროთ ჯერ პირველ რიგში ჩვენი ოჯახები და ამის საფუძველზე კიდევ გავაძლიეროთ ქვეყანა. ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი პროექტებია, თუ განხორციელდება და თუ ხელშეწყობა გვექნება, როგორც გვპირდებიან, მივესალმები, ძალიან კარგი იქნება. დღევანდელი შეხვედრაც და დღემდეც ჩვენ მოვიწვიეთ უშუალოდ ეს ამ ორგანიზაციის წარმომადგენლები. ძალიან კარგი შეხვედრა ჰქონდა მაშინაც, ძალიან ბევრ რამეზე დავკვალიანდით და ბევრი რაღაცა გავიგეთ სახელმწიფო პროგრამების შესახებ. ასევე ხდება დღესაც. ძალიან ბევრი რაღაცა გვაინტერესებს რომ გავაკეთოთ. პროექტი ერთწლიანია, ის 5 რეგიონის 13 მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს. 2014 წლის ოქტომბრის თვეში დაიწყო და მას ახორციელებს კონსორციუმი ასოციაცია ქალი და ბიზნესი, საქართველოს ბიზნესის განვითარების ცენტრი კავკასია, ბრიტანული საქველმოქმედო ორგანიზაცია ოქსვამის ფინანსური მხარდაჭერით. ის ევროპის სამეზობლო პროგრამის სოფლის მეურნეობისა და სოფლის განვითარების ემპარტის ფარგლებში ხორციელდება. მან 1000-მდე ბენეფიციარი უნდა მოიცვას და პროექტის დასრულებისას რეგიონების მასშტაბით ჩამოყალიბდება ფერმერული კლუბები, რომლებიც უზრუნველყოფენ სოფლად მცხოვრები ქალების ლობისტურ შესაძლებლობების გაზრდას, აქტიურ ჩართულობას ადგილობრივ სოფლის მეურნეობის განვითარებაში. ბოლნისის მუნიციპალიტეტში მორიგი შეხვედრა სექტემბრის თვეში გაიმართება.